შუბუსუ პარტნიორი, კვებითი მომსახურება, ესე რესტორანი. 4637 ლარი. იმ დღესვე. არ ჭამონ ბატონო გოგი, რა გჭირს? 4000 ლარის რა ჭამო, ცეცხლი ჭამა მაგენმა რა უნდა ჭამო 4000. ნუ გადავრიე რა. ნაძვები დავრგეთ და გავაპროტესტეთ ნიკიაზე რო გახმა და ეგი მე არ მეხებაო. წყალკანალი თუ გაერთიანებულ წყალმომარაგება წყალი ქცევაა და დაურეკავ და ეტყვი და მაგი მე არ მეხებაო. სოციალური მოუხსნენო რო ეტყვი მერიას და მაგი მე არ მეხებაო. ჭავჭავაძეზე გაწმინდე თქვა ახლა რო დიდი თოვლი იყო და მაგი მე არ მეხებაო და ნუ ახლა კიდევ რა ჩამოვთვალო და თუ არაფერი არ გეხება პრემიას რა შეიღებ მაშინ. ვერ გევიგე მაშინ რა გეხება და რა ის მერი ხარ მაშინ თქვი რომ ვარ იგი და ვსიო აღარ ვიტყვი ახლა რა. ვინც შევიდა ახალი თანამდებობის პირი და დახვდა თუნდაც 6 თვის ნაყიდი კომპიუტერი, ადგა და გამოცვალა ესო არ შეიძლება ნახმარიო და ახალი კომპიუტერები იყიდა, როცა ჩვენ და საუმედრო ამ ქვეყანაში ნახმარი ქალების მოყვანა აღარაა სირცხვილი და ერთი ნახმარი კომპიუტერი რა მოუხდათ ამ დღეს ნამდვილად არ ვიცი რა, კეთილი ინებონ და კომპიუტერი თუ მუშაობს დაანებენ 21 საუკუნის 80-იანი წლების მანდამაინც ბოლო ვიპუს, ბოლო გამოშვებას ბოდიში ამ სიტყვისათვის და იხმარე ის რაც ახლა პროკურატურაში დაბარებაზე არიან აღშფოთებულები. მიშა შენი დედა მოტყან ამისთვის რა ბოლო-ბოლო. ა დადექით ერთი დიდექით დიდექით. შევაგინე კაცო მაგასო. და მოედანზე ნაჭერი არ ეყოთ. დროშები ადის სახელმწიფოების ლამაზი, გაშლილი, დიდი. ჩვენი დროშა ადის პატარებულში კუტუსავით. ეს რა სირცხვილია, რა უბედურობაა, რა არის? დროშა ვერ დაკიდე, რა მშობელს ახლება. არა, ინტერვიუს მივცემ თუ ამობ რა. ვა, ეს გადავჩი. ტირო ქუთაისის საკრებულოს თავმჯდომარე გავიდა კუთვნილ შვებულებაში. ხო. მე მაინტერესებს. მაგარ საქმეები აქვს ნაკეთები, კი უნდა ისვენოს ეს წესს და კანონი, მაგრამ ამდენ ხან უნდა მიგვეცა. მაგი არა, მარაო მომეცით, მივალ დოუნიაებ წამოწოლილო იქნება. მაგას დამუშავებები აქვს ჩატარებული ამ ქალაქში. უნდა ისვენოს, ბაღალა, რა უნდა გქნას, კი, უნდა გასულიყო, კი. უკაცრავად და ბატონო გოგი რა მაინტერესებს დაინიშნა ორი ახალი ვიცე-მერი. კი, დაინიშნა ორი ახალი ვიცე-მერი, კი ბატონო, ვიცი. თქვენი პოზიცია. ეგენი ახალზე დააყრიან, ძველზე დააყრიან ახალს. რა უნდა, რა ვიცე-მერი? არა, როგორ უყურეთ, იმიტომ რომ წინ გვაქვს ძალიან უკაცრავად რადიო მსმენელთან, მაგრამ შეუძლებელია, რომ ბატონი გოგი გყავდეს ეთერში და იყო ძალიან სერიოზული, მიუხედავად იმისა, რომ სერიოზულ თემებზე გვიწევს საუბარი. ბატონო გოგი, წინ გვაქვს 2013 წლის ადგილობრივი ბიუჯეტი. და სხვათა შორის ესეც ოცნების იმად მინდა ვთქვა, დაიწყენ ახლა იგივე მუხლის შეცვლა, რო თბილისში. ბიჭო, მასე მუხლე მუხლა რო ცვალა, კონსტიტუცია მითო გამოვაგდეთ, მიშა და მითო არ მინდოდა მიშა. მუხლად კი არა, შეცვალე ერთიანად, რომ დამთავრდეს საერთოდ ამ კონსტიტუციის ჭრაკერვა. ესე პრობლემა გაგიჩნდა, შეცვალე მუხლი, გადაიტანე. მერე გაგიჩნდა პრობლემა, მერე ახლა იმ მუხლის შეცვალე. ეს რა უბედურობაა რა. კონსტიტუცია თუ შალვა კონსტიტუცია თუ შალვა კონსტიტუცია თუ შალვა კონსტიტუცია თუ შალვა ჩვენი თოქ-შოუ როგორ შეიძლება ეგ ხო? პრობლემა გადაწყვიტე ერთიანად, შეცვალე მთლიანი კონსტიტუცია. ახლა შენ თუ ქუთაისში ყოფნა არ გინდა, გამოდის ერთ და წყალი არ ყოფილა. მერე იმაზე იზვნა წყალი ვერ იყო. ბატონო გოგი, ჩვენი დრო იწურება, მე უბრალოდ მაინტერესებს ძალიან მოკლე ისეთი რეპლიკის სახით. თვითონ მანანა კობახიძეს აქვს ნათქვამი, რომ ქუთაისში მიტო არ უნდა ვიყოთ, რომ წყალი არ მოდისო. შენ შომეძაღლო, წყალი გააკეთე, შენ კი ნუ მირბიხარ.